დღეს ერთად მოვამზადებთ ქათმის ხლეზელს. პირველ ეტაპზე ვრეცხავთ და ვამუშავებთ ფილეს. დამუშავებულ ფილეს ვაზავებთ ჩვენი საფირმო სუნელით და ვამზადებთ მარინად სოიოს სოუსით, ღვინით და ზეთით, რაშიც ხორცს ვათავსებთ 24 საათის განმავლობაში. გამოცხობამდე ფილეს ემატება სოკო, ტარხუნა, სტაფილო, კიტრის მარინადი და გაუდას ყველი, რაც განსაკუთრებულ გემოს მატებს ჩვენს ღვეზელს. ამ პროცესის შემდეგ გულსართი მზად არის გამოსაცხობად. მე როგორც გულსართების განყოფილების ხელმძღვანელი უზრუნველყოფ, რომ მზადების თითოეული ეტაპი სრულყოფილად იყოს შესრულებული. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებელს ყოველდღე შევთავაზოთ უცვლელი გემოსა და მაღალი ხარისხის პროდუქტი.